იოანე ბაგრატიონ მუხრანელი, ერეკლე მეფის შთამომავალი, გერმანიის, საფრანგეთის, ავსტრიის სამეფო ოჯახების ახლო ნათესავი, ესპანეთის მეფის ფილიპე მეექვსის დიდი ბაბუა და იოანეს დიდი ბებიაკი და-ძმანი იყვნენ. ოჯახი არაერთ ევროპულ სამეფო ტიტულს ფლობს, მათ შორის გრანდ ესპანისა და მალტის ორდენს. რამდენად იცავდნენ თქვენ სახელმწიფოში სამეფო ეტიკეტს? მე მქონდა შანსი დაუბადებულიყავი ისეთ ოჯახში, სადაც მომცეს კარგი განათლება. არ არსებობს რაიმე განსხვავებული სამეფო ეტიკეტი, უბრალოდ არსებობს მანერები, განათლება და ეტიკეტი, მაგალითად როგორიც დიპლომატიაში. მამაჩემი ყოველთვის მასწავლიდა, რომ თითოეულ ადამიანს ერთნაირად უნდა მოექცე და დააფასო. ეს არის ყველაზე ღირებული საჩუქარი, რაც კი მამამ დამიტოვა. სულ ვიცოდი, რომ საქართველოში დაბრუნდებოდი. სამშობლოში დაბრუნების განცდით იზრდებოდა ესპანეთში, ემიგრაციაში. იოანე ბაგრატიონი, საქართველოდან იძულებით გახიზნული სამეფო გვარის მეოთხე თაობის წარმომადგენელი, ისტორიული მისიით სამშობლოში მკვიდრდება. იოანე, ძალიან უნდოდა, რა თქმა უნდა, რომ სახლი ქონოდა საქართველოში და მან აირჩია მცხეთა. მისთვის ძალიან ძვირფასი ადგილია მცხეთა. პრინცი იოანე მეუღლესთან, ქრისტინესთან ერთად მცხეთაში დასახლდება. ეს მათი ეზოა. სახლის პროექტზე უკვე მუშაობენ. ბუნებრივია, სახლი არქიტექტურულად დატვირთული იქნება ბევრი ქართული ელემენტებით. თუ იქნება ისტორიული ნივთების კუთხე. რა თქმა უნდა, მამის, ბაბუის და კიდევ მათი წინაპრების ძალიან ძველი ნივთები, რომელიც ამჯერად ესპანეთშია და ფიქრობ, რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი დაუბრუნეს. იოანეს ბაბუა ირაკლი ბაგრატიონთა სამეფო სახლის მეთაური გახლდათ ევროპაში. მისმა ოჯახმა საქართველო 1921 წელს დატოვა საბჭოთა ოკუპაციისთანავე. გერმანიის, საფრანგეთისა და იტალიის შემდეგ ირაკლი ესპანეთში დამკვიდრდა. ესპანეთის ბურბონთა სამეფო სახლის წევრი, მეფე ალფონსო მეცამეტის დიშვილი, ინფანტა მარია მერსედეს გავიერა შეირთო ცოლად. მათი ვაჟი ბაგრატი იოანეს მამაა. ბევრი დეტალი, ისტორია, სიყვარული და ნოსტალგია გვაკავშირებდა იქ საქართველოსთან. მამას კაბინეტში ბევრი ფოტო იყო ეროვნულ სამოსში გამოწყობილი ქართველების. ოთახებში საქართველოს პეიზაჟები ეკიდა. ბაბუა ქართულ ანეკდოტებს ყვებოდა. სტუმრებს სახლში ქართული სტუმართმოყვარეობით იღებდნენ. სულ ამბობდნენ, რომ ქართველები სტუმართმოყვარეობით გამოვირჩევით. საქართველოშიც ეპატიჟებოდა მათ, ფიქრობდნენ, რომ დაბრუნებოდნენ. ბაბუა ვერა, მამა კი იოანესთან ერთად საქართველოში 90-იან წლებში პირველად ჩამოვიდა. მას შემდეგ იოანე სამშობლოსთან კავშირების გაღრმავებას ცდილობდა. ქრისტინეს ფოტოს ნახვისას უთქვამს, ჩემი მეუღლე უნდა გახდესო. მაშინ ქრისტინე პარიზში, სორბონას სკოლაში სწავლობდა და მაღალმოდაში პირველ ნაბიჯებს დგამდა. ეს ის პერიოდია, როდესაც ყველაფერი ვისწავლე, უკვე გამიცნეს, ბევრ კასტინგსაც აღარ დავდიოდი, რამდენადაც პირდაპირ მოდიოდა ბუკინგი და შემდეგ კონტრაქტი მქონდა მილანში, შემდეგი კონტრაქტი მქონდა სექტემბერში კიდე ნიუ-იორკის და მან მე ძალიან მთხოვა, რომ ქრისტინა, ჩემი ბაბუა ვერ დაბრუნდა, ჩემი мама ვერ დაბრუნდა და მე ძალიან მინდა, რომ საქართველოში დავბრუნდე ჩემს ფესოს და გთხოვ ამაში მხარი დამიჭირე. ეს იყო ივანე მუხრანბატონი. ივანე მუხრანბატონი პრინც ივანეს დიდი წინაპარი გახლდათ. შატო მუხრანის დამაარსებელმა 19 საუკუნის მეორე ნახევარში ღვინის კომერციალიზაციას დაუდო საფუძველი. მისი მარანი კავკასიაში გამოირჩეოდა, დაახლოებით 1 ჰექტარს მოიცავდა. წელიწადში 1.3 მილიონ ბოთლ ღვინოს ასხამდა და ევროპაში გაჰქონდა. ივანე მუხრანბატონი უმნიშვნელოვანესი ფიგურა გახლდათ ქართულ მეღვინეობაში. მან სახელი გაუთქვა ქართულ ღვინოს, კონიაკს, შამპანურს. მისი ღვინო პარიზის გამოფენაზე დიდი ოქროს მედლით შეფასდა. თავად ივანეს კი იშვიათი ჯილდო სასოფლო სამეურნეო დარგში ოფიცრის წოდება მიენიჭა. პრინცი იოანე ფესვებს ახლა საქმიანობითაც უბრუნდება. ღვინის წარმოებას იწყებს. შორეულ ემიგრაციაშიც იცოდა, რომ ეს კულტურა მის სამშობლოს გამოარჩევდა. ახლა ქართული ღვინის პოპულარიზაციაში საკუთარი წვლილი შეტანა სურს. It is
much more than a business. ჩემთვის ეს არ არის ბიზნესი, გაცილებით მეტია. თავარია რომ ჩვენ გვიყვარს ღვინო და კარგ ღვინოს ვაყენებთ. ჩემთვის ხარიცხი პირველ ადგილზეა. მინდა ეს ბრენდი საქართველოსშიც გაძლიერდეს და ექსპორტზეც შესაფერისი სიტყვა ვთქვათ. ქართული ღვინო არაფრით ჩამოვარდება ფრანგულ, ესპანურ ღვინოებს და ვიმედოვნებ რომ კიდევ უფრო პოპულარული გახდება. პრინცი იოანე ბაგრატიონი. ამ სახელწოდებით 8 სახეობის ღვინო და 2 ჭაჭა, კლასიკური და უხაში დაძველებით იწარმოება. ბაგრატიონების ხაზში გვაქვს ესეთი ღვინო 7, რომელშიც მონაწილეობს 6 ქართული და 1 ფრანგული ჯიში. ეს არის სეპაჟის ღვინო, როგორც აღმოსავლეთ საქართველოდან, ასევე დასავლეთ საქართველოდან ჯიშები. ეს ყურძნები ერთად არის დაკრეფილი, ერთად არის გადამუშავებული და სპეციალურად არის ამ ბრენდისთვის შექმნილი სეპაჟი. ამიტომ ეს გამოარჩევს თავის უნიკალურობით. პრინც იოანე ბაგრატიონის ღვინოებს სამეფო ნიშანიც გამოარჩევს და ეტიკეტირებაც. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ აქ საქართველოს სამეფო გერბია. მინდა ვადრექსელო ჩვენი წინაპრები, ტრადიციები, ჩვენი ცალსული და მომავალი. ღმერთმა დალოცო საქართველო. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. სამეფო ღვინოები საქართველოს და მსოფლიო ღვინის მაღაზიებში რამდენიმე დღეში გამოჩნდება. იქამდე კი ქართულ ტრადიციულ გარემოში დააგემოვნეს.